იქ გააკეთებ მე სხვადასხვა რა დავალებებს იმ სიმულაციებს რაც წესით იქ უნდა გააკეთონ და გაუთვალისწინებელი ამბებიც მოხდება ხოლმე ნახან რაღაცა ითიშება და რომ გააკეთონ და ასე ანუ 80 მოხანის შეიძლება შეიძლება ჩვენ რომ გავამკითხოთ ფერა დაბაული შეიძლება ჩვენ მოვფილეთ ვიკისოთ შენ ვერ გაძლებდი და თუ ამორიჭი წელი გამორიჭი ერთი წელი და ერთი კვირა მე რა დავაკაპუნებს ისე და მოხვიცხერე და ჯეგრე გონდიან თამაშია იყიდება და დაკაპო ჩემ მინდა